განაგრძობს დისტანციურად სეისმოლოგი თეა გოდოლაძე გვერდთვება. მოგესალმებით ქალბატონო თეა და მადლობას გიხდით რომ გვერდთვებით. ქალბატონო თეა, ნამოხვან ხესის მშენებლობასთან დაკავშირებით საზოგადოების აზრი არის ორად გაყოფილი. ნაწილი თვლის რომ უნდა აშენდეს, ნაწილი ამბობს რომ არ უნდა აშენდეს. თქვენი პოზიცია ცნობილია, რატომ არ უნდა აშენდეს ჰესების კასკადი? თქვენ რა არგუმენტები გაქვთ? Იცით როგორი რაღაცა არის, მე მოდით არ დაგეთანხმებით, რომ პოლარიზებულია საზოგადოება და ნაწილი აშენდეს და ჰესების მშენებლობა და საერთოდ ესეთი დიდი სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტების მშენებლობა საზოგადოებისთვის ვერ გადაწყვეტს ამას მხოლოდ საზოგადოება. მიუხედავად ჩემი ღრმა პატრიოტიზმისა საზოგადოების მიმართ. ეს არის სპეციალისტების, აი ამ დარგის კონკრეტულად სპეციალისტების, თქვათ, სკრუპულოზური მუშაობის ლოგიკური დასკვნა. შეიძლება აშენდეს იქ თუ არ შეიძლება აშენდეს. ასევე ლოკალური მოსახლეობამაც უნდა მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ბუნებრივი საფრთხეების კუთხით ლოკალური მოსახლეობა უფრო მეტად ინფორმირებულია იმ სპეციფიკაზე, რაც აი ამ კონკრეტულად ამ ტერიტორიას ახასიათებს. მიუხედავად ყველაფრის ეს ასია. და ამას ნებისმიერი გეოლოგიც გეტყვით და ნებისმიერი სეისმოლოგიც გეტყვით, რომ იქ მცხოვრებმა უფრო უკეთესად იცის, თქვათ, მისი გარემო, ვიდრე, თქვათ, ერთი შეხედვით ჩასულმა თუნდაც სპეციალისტი. მე უტრიებას ვაკეთებ, მაგრამ ეს ასია, ხო? აი ხშირად ვეკითხებით ხოლმე მოსახლეობას, რომ იცით რა არის ოთოჩაბი ვარცადმე, აი რა ხდება, როგორ ხდება და ასე შემდეგ. ვერიფიკაციას შემოწმებას ვაკეთებ ხოლმე ჩვენ ცოდნისას. რამიდან მოვყვეთ რომ გითხრათ. ყველა სამეცნიერო პარამეტრით, რომელიც ბუნებრივი უსაფრთხოების, აქედან გამომდინარე ქვეყნის უსაფრთხოების საკითხს ეხება, ეს არის დამაზიანებელი. ანუ თქვენ რომ დათვალოთ და რაოდენობრივად შეაფასოთ, ეს ჰესი იმდენ ელექტროენერგიას ვერ მოგიტანთ, რომ გადაწონოს ის საფრთხე და ის ზარალი, რაც ამ ჰესის მშენებლობით და მიადგება რეგიონს და ქვეყანას. ანუ გამოდის, რომ ელექტროენერგიაც რომ მქონდეს, გააჩნია რის ფასად, აქაც ვერ ამართლებს დანიშნულებას? ვერ ამართლებს. თან ეს არის ძალიან საინტერესო შემთხვევა, როდესაც კომპანიას არ აქვს ინფორმაცია და თვითონ სახელმწიფოსაც, რომ რამდენ ენერგიას მოიპოვებს აქედან. ეს ახლა უფრო სპეციალისტების საკითხი, რატო ვამბობ ამას, აი კონკრეტულად თქვათ მაგალითად იგი ენერგეტიკოსები უფრო თქვათ თამამად იგლაპარაკებენ ამის შესახებ, იმიტომ რომ რა მოლოდინები აქვს და რატომ აქვს ეს მოლოდინები, მაგრამ მე მიკვირს ამ მოლოდინებისა და ამ დათვლებისა და არ ვენდობი ამ დათვლებს ელემენტარული არგუმენტის გამო. იმიტომ რომ ნედლეული, რაც აი ამ ჰესმა უნდა გამოიყენოს, რომ თქვათ გამოიმუშაოს ელექტროენერგია, რეალურად არ არის შეფასებული. მე წყლის რაოდენობაზე ვსაუბრობ. დიახ. წყლის რაოდენობა, ანუ წყლის ხარჯი რიონისთვის დათვლილი არ არის. ანუ რეალურად ის მათ არ აქვთ ინფორმაცია, რამდენი ექნებათ წყალი და თუ არა აქვთ ინფორმაცია, რამდენი ექნება წყალი, არც ის არ არის ვალიდური, თქვათ, არც ერთი ენერგეტიკოსის გათვლა, თქვათ, რა მოლოდინები ამ ჰესთან დაკავშირებით. და აქ ეს რა გვაძლევს ამის დასკვნის საშუალებას, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში აშენებული ჰესებიდან, ანუ ინტერნეტის სადგურებიდან რა მოლოდინიც იყო, ის მოლოდინი ვერ დადგა და უცხოურ კომპანიებმა, რომელიც ინვესტიცია განახორციელეს რეალურად წაგებაზე არიან, იმიტომ რომ არ არის ის წყლის რესურსი, რა რესურსაც ისინი აქ ელოდებოდნენ. რაც არის ბუნებრივი. საქართველოს ეს რესურსები შეფასებული არ არის. ეს რაღაც მითი, რომელიც ჩვენ წყალი გვაქვს და წყალი უნდა გამოვიყენოთ, არ ვიცი სიმართლეებითაც საიდან მოდის, ან ვის თქვათ თავში მოიხარშა. იმიტომ რომ რეალურად დაეკვირვებების კი არ არსებობს, ანუ არ აქვს საქართველოს სახელმწიფოს არ გააჩნია მუდმივი მონიტორინგი წყლის რესურსების შეფასების კუთხით. ამიტომ საიდან მოდის ეს ციფრების ის საინტერესო, ხო? ანუ რეალურად ჩვენ მონაცემები არ აქვს და ამ არარსებულ თანხმობ მონაცემებზე ვიღაცები რაღაც გეგმას აგებენ და ეს გეგმა და ეს თქვათ ასე ვთქვათ პროექტები შესაბამისად ზარალის გარდა ვერაფერს ვერ მოიტანს, როგორც ეკონომიკურ ზარალს მოიტანს, ასევე ბუნებრივი საფრთხეების კუთხით
მოიტანს ესე იგი ადამიანთან ხორცლებს. თუ ჩვენ გავიხარისინებთ რომ ის რეგიონი არის ძალიან საშიში, არის მეწყრებისადმი მოწყვლადი და რეალურად აი მეწყრესაშიშ სუბუნებს და კერებს გააქტიურებს ის ფაქტი რომ ტენიანობა შეიძლება, კლიმატური პირობები შეიძლება ამ რეგიონსა და რეალურად დამატებითი საფრთხეა ეს უკვე აი ეს ასეთი ფიქრების გააჩნია ესე იგი რეალურად რეგიონს ახასიათებს წყალმოვარდნები და ეს მახეთ საფრთხეში რომ რაჭაში მყოფნებმა წყალმოვარდნა არ გამოიწვია ლოჩხულში თავად კომპანიამ ნახას არ არის ეს არის სეისმურად ძალიან აქტიური რეგიონი და ფაქტობრივად სამი მნიშვნელოვანი და მძიმე კომპონენტია და კიდევ ეს ტერიტორია გეოლოგიურადაც არამდგრადერ კარსტებით არის რეალურად აგებული და ინფილტრაცია აი გამოწერილია სამკაშხლოს ანუ წყლის კარგვა ხედავთ რომ ეს 4 ფაქტორი საერთოდ არ არის შესწავლილი არ არის გათვალისწინებული ანუ არ ვიცით საიდან იწყება ლოგიკური ჯაჭვი და სად მთავრდება გავაკეთეთ თქვენ ამბობთ რომ სეისმური აქტივობა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია რის გამოც არ უნდა აშენდეს ჰესი თქვენ ასევე აღნიშნეთ რომ მიწისძვრის დროს ჩვეულებრივი კორპუსის აჩქარების სიმძლავრეზე შენდება რაც ჰესებისთვის მცირე და დაუშვებელიაო ანუ აშენებენ თან ნორმების დარღვევით როგორ რაღაცა საქართველოს მაღლობი კაშხლის შენების ნორმა არ გააჩნია აი თქვენ ხომ არ იცოდით ამის შესახებ არა აი ასე გეუბნებით პირდაპირ რომ ჩვენ არა გვაქვს კანონმდებლობა რომელიც ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას არეგულირებს ამ ქვეყანაში არ არის ასეთი კანონმდებლობა ამიტომ რეალურად თქვენ რაც შეგიძლიათ რაც გინდათ ის აკეთეთ ფაქტიურად აი ასეთი ველია მოსუფთავებულია ველი 1000 ჯურის ადამიანისთვის რომელიც მშენებლობას იბრალებს აი უქმნის საფრთხეს მთლიანად აი უსაფრთხოებას მშენებლობისა. ეხლა რაც შეიძლება თქვენაც მკითხეთ სეისმურ დატვირთვებზე, რა თქმა უნდა, პირველი კვლევა რომელიც წარადგინეს და რომელიც იყო აი აქილევსის ქუსლი ამ პროექტის, ეს იყო 0.3 ჟ-ზე, ან ჩვეულებრივად 10 სართულიანი კორპუსის სიმძლავრეზე დათვლილი კაშხალი, 100 მეტრიანი, 103 მეტრიანი კაშხალი, თან სეისმურად აქტიურ ზონაში, ზედ რღვევაზე არარსებული რამ არის ეს ციფრიც არის აღებული ძველი კვლევიდან ჩვენი კვლევებიდან და მისი გამოყენებაც აი ქართული კანონმდებლობითაც კი ისჯება და ეხლა როგორც ბატონი დავით მიცხოვლავა იტყობინება მოკლედ აი სულ ხალხამ ნახეს ჩანაწერი რომ ჩვენო მოკლედ კომპანიაში ტუკიმო თავიდან გააკეთა კვლევა ნუ არ ვიცით რა გააკეთა კომპანიამ რა კვლევა რა ტიპის კვლევა გააკეთა გადაგზავნილია თურმე თურქეთში შემოწმებაზე გადის ასე თქვა შემოწმებას ვნახავთ კი ბატონო თუ თქვა ამბობენ რომ კარგი კვლევა არის მაგრამ რაღაც ეჭვმეპარება იმიტომ სამთვეში კარგი სეისმური ჰაზარდი ლოკალურად მისთვის რა ქვია იმას 103 მეტრიანი კაშხლისთვის არ იდება ეს არის სიცოცხლე. აი ხარაში ყველა საინტერესებს ეს კვლევები არის თუ არა საჯარო, რაც ნამოხვანხესთან დაკავშირებით ტარდება. რაც იყოს საჯარო, ჩვენ წლების განმავლობაში ვეღებოდით ამ კვლევებს, აი წლების ეს კვლევები, იმიტომ რომ რეალურად ხელშესახები მასალა აქვს და შემდეგ უკვე განმოსაზრების ანგარიშის ქრის აი ამ მისაღებად, აი ამ დოკუმენტების ეს კვლევები ნაწილებს აიწვია განმოსაზრების სამინისტროს ვებსაიტზე, ჩამოვიდეთ იქიდან და რა გითხრათ ახლა 5 წელი არის ძიანად ის კვლევა, კვლევას ვაკეთებ, ანუ საშინელი ხარისხი, არაპროფესიონალიზმი, რეალურად არაფერია გაკეთებული. არაფერი არ არის გაკეთებული, ისაც იქ არის გაკეთებული კვლევები, ის ნიშნავს რომ რეგიონში არაფერი არ გაკეთებულა, ეს არის ბიბლიოგრაფიული ჩამონათვალი არსებული ეს არის თქვა აი ეს არაფუნდამენტური კვლევებისა და წარმოიდგინეთ რომ აი ამაზე დაყრდნობით შენდება 103 მეტრიანი კაშხალი კაპიტანია საზოგადოებას აინტერესებს როდესაც არ არის ჩატარებული ყველანაირი ანუ დეტალური კვლევა როცა არ არსებობს გასაჯაროებული საბუთები და არ ვიცით რა ხდება. კანონმდებლობა როგორ არეგულირებს ამ საკითხს? რამდენად არის ნებადართული ასეთი ჰესების აშენება? არ არეგულირებს რეალურად.
აი ამას თქვენ რომ არ არეგულებს. ეხლა თქვენ რომ კითხოთ, არ არის ეს ცალკე დოკუმენტი, აი თქვათ მანახეთ ეს ცალკე დოკუმენტი, რომელიც ნებისმიერ ასეთ ქვეყანაში, სეისმურად აქტიურ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, საშიშ ქვეყანაში, სეისმურად აქტიური ერთია, მაგრამ გეოლოგიურადაც ძალიან საშიშია. აი ორი ფაქტორი აქვს. ანუ გეოლოგიურად საშიშს როცა ვამბობთ, სეისმურით შედის. და მთელი კომპლექსია, რაც გითხარით, ეს არის ჰიდროლოგია, გეოლოგია, სეისმოლოგია, ეს კომპლექსურად არის ძალიან საშიში ტერიტორია. და წარმოიდგინეთ თქვენ აი ამ საშიში ტერიტორიისთვის, იმიტომ რომ ვიღაცა ტიპებს არ აწყობ მშენებლებს და ვიღაცა თქვათ ინვესტორებს გაურკვეველი წარმოშობის, ეს საკანონმდებლო არის მოსუფთავებული. რადგანაც არ ვთხოვეთ და თქვათ მაგალითად ვალდებულება აქვს არაფერი არ ხდება რეალურად, არ იცვლება გარემო, ხო? ამიტომ თქვენ რომ ესაუბროთ ამ კომპანიებს, ძალიან მარტივად აგივლიან გვერდს. იმიტომ რომ არ გაქვთ კანონმდებლობა. არსებობს სეისმური ნორმა, მაგალითად, არსებობს 1999 წელს რაც მივიღეთ, ის უკვე ვალიდური აღარ არის. მას განვითარება ჭირდება. დღემდე არის თქვათ ევრონორმების ან პარტთან ასოციაციების ხელშეკრულების კარგლებში უნდა გადასულიყავით მშენებლობის ევრონორმების ევროსტანდარტებზე, არც ეს საქმე მივიდა ბოლომდე. ანუ ვიღაცას ეს არ აწყობს. კანონმდებლობა მოსაწესრიგებელი. კავტოთია, ჰესის აშენების მომხრეები აცხადებენ, რომ აუცილებელია უკვე გენერაციის ობიექტების განახლება და ახალი ჰესების მშენებლობა, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს საკმარისი ელექტროენერგია. ეს ხო, აქ მე ჩემს კოლეგებსაც დავიხმარდი, იმიტომ რომ მარტო ძალიან მიჭირს ხოლმე არგუმენტირებული საუბარი, თქვა ციფრების გარეშე, იმიტომ რომ მეც ხო მათ ხო ვარ დავემგვანები, იმიტომ რომ ეს თქვენ რასაც მაამბობთ, ეს არის ლოზუნგები. ეს არ არის ციფრებით გამოხატული, თქვათ მტკიცებულება, რომ საქართველოს ნამდვილად ჭირდება ახალი ჰესების მშენებლობა. მე რა ინფორმაციაც მაქვს და რასაც ვუყურებ, რაც ჩემი თვალით მინახავს. რეაბილიტირებულიც არ არის თქვათ არსებული წესრიგებზე აგებული კაშხლები ან ჰესები და ისინი სულ დატვირთვაზეც არც მუშაობენ. საშინელ და სავალალო მდგომარეობაში არის. მათი საკმარისი წყალი არ არის და რა ახალ ჰესებზეა საერთოდ საუბარი. ანუ ეს რაღაც ტრაფარეტული ფრაზებია, რომელიც აპრავებს მათ ქმედებას და ამ ქმედების უკან სხვა ინტერესები იმალება, ვიდრე საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობა. რაღაც ლოგიკასაც არ ექვემდებარება, კაცო. ისეთ ანუ ენერგოეფექტურობის პოლიტიკაც არ გვაქვს გატარებული ხო ქვეყანაში არის იგივე თქვათ მაგალითად არ გვიწდია მზის ენერგიის გამოყენება არ გვიწდია ქარის ენერგიის არ გვიწდია დედამიწის სითბური ენერგიის გამოყენება რატომაც ყველა ჰესებზე ლაპარაკობს ხო პირველი ეს უცოდინარობაა და მესმის ტოტალური უცოდინარობა ამ დარგში და ფაქტობრივად დარგობრივი შიმშილია იმიტომ რომ საბჭოთა 60-იანი წლების ენერგეტიკოსების იმედად არის ეს ქვეყანა რომლებსაც ბოლო 40 წელი როგორც სხვა დარგებში ინგლისურად სტატია არ წაუკითხავთ მე მგონი ასეთ მდგომარეობაშია ეს ქვეყანა და კიდევ თაღლითების ხელში მე თუ მკითხავთ რომელიც მშვენივრად აი ამ მოსუფთავებულ გარემოში თულს აკეთებენ როგორც მაგალითად კომპანია შტუკი რომელიც აი რეალურად აი ამ მომრიგებელი მოსამართლე ამ კვლევებთან დაკავშირებით და აი რა მოლოდინი გაქვთ როგორ გაგრძელდება ეს საქმე იცით მე რა მოლოდინი მაქვს ანუ ეს რომ ნორმალური სასამართლო გქონდეს და ნორმალური ქვეყანა ვიყოთ და ნორმალური სასამართლო პლატფორმა იყოს ამ კუთხით ის რაც ენკას აქვს ეხლა და როგორც შენდება ნამახვანი რამოდენიმე ადამიანს აქვს სისხლის სამართლის საქმეში მე დავიწყოთ ეს იქნებოდა სისხლის სამართლის საქმე და ძალიან ბევრი ადამიანი მიეცემოდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში ისეთ რაღაცებზე აქვს ლაპარაკი რა უნდა ვქნათ მაშინ უნდა წავიდეთ საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუციებში და ნახოთ აქ ფაქტიურად ამ ქვეყანაში აი სათაღლითოდ შვენიერი გარემოა ძალიან დიდ მადლობას გიხდით ქალბატონო თეა დაგემშვიდობებით მაყურებელს შევახსენებთ რომ მთავარი სპეციალური გამოშვების კითხვებს სეისმოლოგი თეა გოდოლაძე პასუხობდა საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას